როგორც გესმით, ჩემო ძვირფასებო რადიო მიმღებებიდან და როგორც ხედავთ, თქვენთან ერთად თქვენი ლაშა რამიშვილია, დადგა ორ შაბათი, ჟამი დადგა ყვავილობისა, ჩვენი გადაცემის აგუგუნებისა და რაც ყველაზე მთავარია, როგორც გესმით და როგორც ხედავთ, ჩვენთან სტუმრად არიან არაჩვეულებრივი ხალხი, ხალხი, რომლებიც ნამდვილად მთელს გულს და სულს ქართულ საზოგადოებას ჩუქნიან და ყოველთვის ეს მოწოდების სიმაღლეზე არიან. მაშა ასე, თავი კაცი, ვინც მოვიდა და ვინც ჩვენთან ერთად არის, ეს არის ვახო ბიჭიკაშვილი. და რა თქმა უნდა, მისი ძმები გელა დონაძე და ლევან ჭუბაბრია. ძმებო, როგორ ახართ? მოგესალმებით, არაჩვეულებრივი ვარ. ძალიან ძალიან გვიხარია, რომ ერთად ვართ და ჩვენ ისედაც არ გვაკლია ერთად ყოფნა, მაგრამ დღევანდელ დღეს განსაკუთრებულად გაგვიხარდა, იმიტომ რომ მონატრებულებიც ვართ ესეც საზოგადოების გულის გასა. ზოგადად გაჩნდა ხალხში რა, ასე ასე მარტო არასდროს არ დავდივარ და მე ძალიან მაგარია, შემოვა ხო მადლობა. ძირითადად მეგობრებიც ვიცი. მადლობა შენ ამ ხალხის მოყვანისთვის და შენი მოსვლისთვის, რაც ყველაზე მთავარია. ლევან, შენ როგორ ახარ? მერე რა და მირქმას გილოცოთ, ეს არის მირქმის. აბიჯო კაცი, აბა ჩვენ წალწალებულები ვართ. ჩვენ მითქვა, მოთქვა, რა ვიცი, ასეთები. მითქვა. ივესალმები რადიო არ დაიდარდოს მსმენელებს ყველას, ჩემს აყვარებულ მსმენელებს, არამარტო საქართველოსში, არამედ საზღვრებს გარეთ, ვიცი რომ გისმენენ, გისმენს ჩვენი საყვარელი ემიგრანტები, ჩვენი საყვარელი ემიგრაცია და ყველას მივესალმები ამ დაძაბულ ჟამს, მე მგონი გავდივართ ფონს, ხო არა, მე მახსოვს აქ რომ ერთი წლის წინ ვიყავი რომ იყებოდა კორონა ამბავი და მე მგონი მიხარია რომ კიდე აფუძივარ. მე ძალიან მაგარია, ეს ყველაზე მთავარი რა არის, იცი ჩემო ძმაო, შენი დაიწყო კორონა და მე მგონი შენი დამთავრდება. კარგია. ღმერთ მაქნას. ვახო, ახლა კორონას დაწყება იქეთ იყოს და აი შენი პირველი ნაბიჯები როგორი იყო და სად იყო ეს ძირითადად? აი იმ დიდ აი ეს გზაზე რომ ასე ბიზნესის ზაქვია. სხვადასხვა იყოს რადიოში ეს ყველაფერი, მაშინ ჩვენი კონკურენტი რადიო იყო მაშინ. არა, მაშინდელი რადიო 105. ჯერ კიდევ პატარა ვიყავი, რადიო 105-ში. დრუპისთან. კი ბატონო, დაახლოებით 15 წელს ვიყავი, ეს რადიო 105-ში დავიწყე მუშაობა და ეს რადიოდან ნელ-ნელა მე მივაგენე თეატრალურ უნივერსიტეტს, რუსთაველზეც მოვხვდი ახმეტელის თეატრიდან, მეტროში, ყველა მეტროში რომ ამოვედი ერთ-ერთში. მომიწია რომ რა კარგი შენობაა და რამე და რა ხდება შიგნით, ხო და თურმე ძალიან კარგი რაღაც ხდებოდა, მოხდა თეატრალურ უნივერსიტეტში, მაგრამ თუმც მანამდე დავდიოდი პიონერ ფილმში, მოკლედ გეტყვი, მოკლე ისტორია და აქედან გავიცანე თემომჟავე, რომელსაც ერთადაც თამაშობდი მანსანკანს უნივერსიტეტის გუნდში და ნუ ეს მანსანკანი კინოთეატრში, მერე მოხდი საქართველოს ნაკრებში, მომიწია გასტროლებზე სიარული და ნუ აქედან ფაქტიურად ალეკოსთანაც მეგობრობდი, ბიჭებთან მეგობრობდი, დიდი ხნის ნაცნობობა მქონდა ვანოსთან, მიშასთან, ასე შემდეგ და ასე მოვხვდი ტელევიზიაში, დიდ ავიაციაში. დიდ ავიაციაში. მერე მოვიდა ერთი სიმღერა, მერე წამოვიდა მეორე სიმღერა, ის დიდი სამეგობრო, რომელთან ერთადაც ახლა ზიხარ და ყველაზე მთავარი რაც არის, მაყურებლის უდიდესი სიყვარული. ძნელი იყო ეს ამბავი. კი, ძალიან მაგარი რამე არის მაყურებლის სიყვარული, ზოგადად მე ალბათ ამაზე მეტი რაღაცნაირი შეგრძნება, ზოგადად გძნობ ხოლმე ყველაზე მეტად, როცა გვაქვს შენს ლაშე ალბათ საზღვრებს იქით კონცერტები იმ ადამიანებთან, ვისაც ყველაზე მეტად ვენატრები და ეს სიყვარული და ეს ემოცია და ეს გაუთავებელი ფლუიდები, ასე ვთქვათ, მოდის ამ ადამიანებისგან და მე მადლობა ყველა იმ ადამიანს, ყველა მაყურებელს, ყველა მსმენელს, ვინც დღეს ვისაც დღეს უყარს ვახო ბიჭიკაშვილი. აპლოდისმენტები შენ და მათაც ზუსტად. შემოხო, პირველი სიმღერა, რომელიც შენი მოვიდა ჩვენთან, თუ არ ვცდები, მალინა იყო, ხო? კი ბატონო, იყო მალინა. ხოდა ზუსტად ახლა მალინა ჟღერს და გეხვეწები ისტორია მომიყევი, როგორ შეიქმნა ეს რა, ესე სახუმარო და თემატიკაზე როგორ და ვის იდეა იყო ყველაზე მეტად? გელას და ლევანის ჩვენი მეგობარია და საქართველოს მეგობარია ესეთი ადამიანი, კახა გრიგალაშვილი, მე მგონი ყველამ ძალიან კარგად ვიცით. კახა მინ არის ის შეოჯახა შენებულო? გრიგალა. Да ну Григалас ესეთი საფირმო ფრაზა იყო, მალინა მალინა რა და ერთი პერიოდი ნაბახუსავს გაღვიძებაზეს, ну მალინა მალინა ქონდა ძალიან საჩემებული და ინსპირაცია იყო აქედან. აქვე ვიტყვი ხშირად უყარს საინტერესო და სახალისო პოსტების გაკეთება Facebook საშუალებით. გრიგალას აქ ესეთი გამონათქვამები რაღაცას ითქვის და მაგალითად მალინა მალინა ერთი დღე დაწერა ეს მალინა მალინა და ყველა საინტერესებდა რა არის ეს მალინა მალინა და რა არის და
ძალიან დიდ პახმელიაზე დილით რომ მალინა ჩამოვა, რო გინდა რომ გააჩუმოდა ან მალინა და აკეთე. ხო და ძალიან მაგარი სტუბოგ დავთორ. ანა გრიგავავს ამ რაც დაახონტკა ზუსტად ეს არის დავასრულე უკვე რომ აქედან მოდის ეს. აქედან მოდის და მინდოდა ამ სიმღერაში ჩანართი ყოფილიყო ის ხმა ორიგინალი რომ ჩამეწერა და მეთქი ვიდეო ხომ არ გაქვს გადაღებული რომ მაქსოს ვიდეოც ხო დადებული რომ მალინა ო ბიჭო არა მოს და გამალებეთ. ხალი ვერ მე მგონი ზღვის და იმის ამბავია სემენდეს ცხელე სემენდე. კი ნამდვილად აი ეს სიმღერა რომელიც ახლა ჟღერს ჩემო კი ბატონო ხო უდარდელა ამ სიმღერის ისტორია როგორ იყო აი უფრო ქუთაისურმა ამბავმა გიგრძნო მეგრელების სიძეკაცმა თუ არა ამ სიმღერის ისტორია რამდენი მაგდრო მოიგრა. Ара, რატო ამბობ იცი? სამი სიმღერა, რომელიც შენი არის ჩვენთან, აბსოლუტურად ყველა არის ერთ-ერთი, აი, სამივე არის ათეულებში ყოველთვის იყო პირველ ადგილებზე, რა. ძალიან კარგი. ხო და ამიტომაც დამსწრე საზოგადოებას მithubetes იმისას, რომ აქ ბევრია მაყურებელი ჩვენი და მსმენელი სადღაც 100,000-მდე, აინტერესებს კაცო, სად როგორ რანაირად. კი ბატონო, ეს არის ძველი ვერსია მქონდა მოსმენელი, საერთოდ მელომანი ვარ ზოგადად და ძველი ქართული საკრავებზე ნაპონი მუსიკებით სიმღერები ძალიან და კომპოზიციები ძალიან მიყვარს და მომწონს და ერთ-ერთ ფირზე არ წავაწყდი YouTube-ში წავაწყდი ამ ვერსიას ანსამბლი ენგურის შესრულებით 1986 წელია თუ არ ვცდები და სოლისტი ყავდა ანსამბლი ენგურს მარინა კახიანე ეს ვერსია იდო უდარდელა ეს მარინა კახიანე რუსთაველის თეატრის მაგა არა სოლისტი მარინა კახიანე მომღერა ანსამბლი ენგურის მომღერალი. ო ჩვენთან სხვა ვერსიაც არის სიმღერა მაჟა დუბლიშვილის არის. ხო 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 მაჟასე და ნუ ტექსტი აქვს ზუსტად ეს ენგურს ანსამბლ ენგურს და აქედან გამოვიყენე ჩვენ უბრალოდ ერთი მომენტია შეცვლი გოგო მიყვარს მოხდენილი თმა ხუჭუჭა ოქროსფერი ჩემს მეუღლეზე ჩამოვყალიბდი ამ გენაცო და უფრო გაამყარე სიყვარული შესადე ჩემს მეუღლეზე. კი ბატონო რა თქმა უნდა და ისე გამოვიდა რომ რაღაცნაირად გვინდოდა რომ თანამედროვე ქავერის ჟანრში გამგვეხილა და ის ხმა ზუსტად არის დატოვებული აი ეს მომენტი არის ეს მარინა კახიანი. რა მაგარია, ესე იგი ძველსაც პატივს წემ და ახლებური ვერსიის. თითქმის ყველა სიმღერაში მაქვს გამოყენებული ის ძველი ვერსია, ან ვისიც არის ზოგადად პატივს წემ ადამიანს და გამოიყენებს. აი ძალიან კაი გათვლა გაგხედავ, ესე იგი ძველს არის ვიწყებ ადამიანი, აწმყოში აკეთებ და მომავლისთვისაც აკეთებ. რა თქმა უნდა, ეს სინთეზია აი ამ სამი. შემდეგში გააკეთებ მე ჩემი ხმი დაიწყე, ჯერ მარინა კახიანის ხმი, მე ჩემი ხმი და ჩვენი ვახო ჩვენთან ხალხარიელი არ მოვიდა. ვახო მოიტანა ახალი სიმღერა, ახლად გამომცხვარი. აი ფანტასტიკური მართლა ძალიან მაგარი პროდუქტი რომელიც ნუ მომდევნო სამს რეიტინგი ზუსტად ისე რომ გადაასწრებს. ამიტომაც ორიო სიტყვა ამ თემასთან დაკავშირებით და ამ პროექტის შეიძლება ითქვას თანაავტორიც ჩავრთოთ მერე პარტნიორობა აუცილებლად. ორიო სიტყვა. კი ბატონო, ლაშა მადლობა კიდევ ერთხელ რა არ დაიდარდოს ეს ჩვენი თანამშრომლობა მეგობრობა უკვე მაგაცობა ძალიან დამატებით მიდის და ძალიან მიხარია და მეც ეს შემდეგი ნამუშევარი ესე რომ ვთქვათ, რასაც ქვია გართობა, მხიარულება, ბედნიერება, წარმატება, სიყვარული, ფარნასა, შალომი, დოლათი. ასე შემდეგ. და შეფასო რაო, შეფასო? ბედიღბალი. შეფასო ბედიღბალიც თან არის. კი ბატონო. ხო და ნუ ეს სიმღერის შექმნის იდეა, ნუ არსებული სიმღერაა, მოძმე რესპუბლიკიდან, მეზობელი. სიყვარულო? ხო, მეზობელი ქვეყანაში ისმოდა ეს ჰანგად ეს სიმღერა. მაგრამ თქვათ ის ის კი ბატონო, აზერბაიჯანის აქიო შეთან დოვლა თელარმანის სოლისტები გერგიერ ბელბელოვი. ჩაო, სამან აზერკულ აზერბაიჯანთან ინსპირაცია არის ლევან ჭუბაბრია. სიმღერისვალე ლევან ოქროხალ. ხო და ნუ მე მოიხსენებათ TikTok-ი მაქვს ესე. ცნობილი TikToker-ი ვარ და შემთხვევით ამ ტრენდს ერთად ამ ტრენდს რომელზეც ეს მუსიკა იყო დადებული წავაწყდი და ძალიან ჩაულებრივი ვიდეო დავდე TikTok-ზე გამოვაქვეყნე და ძალიან მალე ქონდა 50,000
5000 ნახვა დაახლოებით. ჩვენ გენაცვალოს ლაშა. და მივხვდი რომ ეს იმდენად საყვარელი და იმდენად კარგი მელოდიური სიმღერა შეიძლება რაღაცა ქართულად თანამედროვე გაქავერებაც და მოხდენა თან იმძველი ელემენტებით აკაც დავიწავით ესე ვთქვათ ეტიკეტი და ვეცით პატივი ადამიანებს ზუსტად არ მახსოვს სიმღერია. ორი ჯიგარი გიტარი წედან და მღერია. YouTube-ზე არის ეს ვიდეო და ზუსტად აი ამ ადამიანებით იწყება და ნუ ჩემს მეგობართან და ძმასთან ერთად პატა სილაგაძესთან ერთად რომლის გარაშედაც მე ვერ ვსუნთქავდა საერთოდ სიმღერაზე ხო არ მაქვს პრეტენზია მაგრამ აი ამ პროდუქტს რასაც ქვნით პატასთან ერთად და იმ ხომალდში რასაც ქვია სტუდია 15 და რომანა პატა მე არ ვიქნებოდი აქ არ ვიჯდებოდი და ვიჯდებოდი ისევ ზევოთ პატასთან მოგლეთ მე მივესალმები ჩვენს პატიკოს რომელიც აი ჩვენთან აპლოდისმენტები მე ერთი შემიძლია ისო ჩაულებრივი დადასტურება მოგესალმები პატიკო მე ერთი შემიძლია ვთქვა ჩემოპატა სანამ შენ 20 სიტყვა სიტყვი ამ პროექტთან დაკავშირებით მე შემიძლია ერთ-ერთი გვარ ჩვენთან 2 მილიონ ნახევარზე მეტი პროდუქტია ანუ ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ სიმღერას უფრო ვერ ნაწარმოებებს ამას ვეძახი და 2 მილიონ ნახევარზე მეტი სიმღერაა ჩვენთან და აქედან რო არ მოვიტყუო სადღაც ერთი 30-40% პატასია პატას ხელთქმნილი ამბავია პატა არის ნიჭიერი ადამიანი გარდა იმისა რომ ჩვენ ვაკეთებთ პროდუქტს ჩვენ თანამშრომლობთ ასევე და ძალიან კარგი პროექტები გვაქვს ლაშა რომელშიც რა თქმა უნდა მიიღებთ ყველა აბსოლუტურად თქვენთანგანი ამაში ამის განხორციელებაში მონაწილეობა სულ ახლახანს შევქმნით ეს სტუდია 11-ზე მოგსაუბარეს საიდანაც პირდაპირ ეს ლაივ სტრიმი წავა იმ მუსიკოსების აი ამ ბიჭების იმ ადამიანების ვინც არიან ნიჭიერი ადამიანები საქართველოში და ამ პანდემიის გამო სამწუხაროდ ისე მოხდა რომ მოუწიათ სახლებში ჯდომა და აღარ საქმე სცენა აღარ ხდება ვიდეოს გაკეთება, გადაღება და ასე შემდეგ და ნუ მოკლედ ესე ვთქვით, რომ კიდევ ერთი პლატფორმა შეიქმნა მარტო ბიცოლებისთვის და მამიდებისთვის და საყვარელი ადამიანებისთვის, რომ არ იმღერონ ამ ნიჭიერმა ადამიანებმა და არ დაუკრან ის მუსიკა და არ გააკეთონ ის მუსიკა, რასაც აკეთებენ ამისთვის ჩვენ ვართ აქ და შეგვიძლია რომ ყოველას გავუკეთოთ ელემენტარული სასიყვარულო მეგობრული რეალიზება ჩვენი ქვეყნის პარლამენტში. პატიკო 20 სიტყვა. ატიკო გითხარი რა ხდება მანდეთ და გითხარი ასე სიმღერას ესეთი ლამაზია ჩვენი ქვეყანაი დან ემოციებში ვარ ყაზბეგში ხარ ხო ხო აი ახავარ და საგერავლება რა აი ამ ემოციებით ამ ლამაზი თოვლიდან ასე როცა წარმატება უშოთ. ხო პატა, მე მინდა რომ 2-0 სიტყვა თქვა აი ამ პროექტის შესახებ მთლიანად, აი ლაივ სტრიმი რო იქნება, აი ეს ახალი პლატფორმა რო შეიქმნა. ხო აი ამ პროექტთან დაკავშირებით ბახომაც თქვა რომ ძალიან უამრავი ნიჭიერი ადამიანი ყავს აქ. ამ ლაივ სტრიმის მიზანიც ეგ არის, რომ უამრავ ადამიანს შეუწყოთ ხელი ამ პანდემიის დროს, ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რომ ერთმანეთს მივეხმაროთ, გამოვიყვანოთ. ხო, ნუ მუსიკოსებზე არის შეწყდება. აჰა. ფოტ აკრიფოთ ნომერი, რომელსაც გვაქვს. მე დავასრულებ. დაწყებულს მე დავასრულებ. ჩვენ გვაქვს კიდევ ერთხელ განმეორდები და ვიტყვი, რომ იმ ადამიანებს უხმობთ იმ სცენაზე, იმ სტუდიურ სცენაზე ზუსტად, სადაც დახვდებათ ძალიან მაღალი დონის მუსიკოსი, რასაც პატა სილაგაძე ქვია და ნამდვილად ნიჭიერი ადამიანი. ძალიან მაგარი კაცი, ძალიან მაგარი კაცი. და დახვდებით ჩვენ და გავაკეთებთ იმას იმ ადამიანებთან, იმ ჯგუფებთან, იმ ალტერნატიული მუსიკის მოყვარულებთან, იმ ხალხური მუსიკის მოყვარულებთან, იმ უბრალოდ ქუჩაში ძალიან ბევრი ადამიანია მუსიკოსი, ძალიან ბევრი კარგი მუსიკოსი უკრავს, რომლებიც დღეს ვირუსულად დავრცელებენ ვიდეოებს, მხოლოდ ესე ქუჩიდან დადებულს და ჩვენ ამის ყველაფერს ლამაზად შეკრა, ამ ყველაფერს ლამაზად მიწოდება სტუდიური ვერსიით, მაღალი ხარისხით მიწოდება შეგვიძლია იმ ადამიანებისთვის და სრულიად უანგაროთ რა სტავარია და უთმობთ ამ სცენას ყოველგვარი რაღაცა თანხების და იმის გარაშე. უბრალოდ ჩვენ გვინდა რომ ძალიან კარგად ყოველას ერთად თელერს გვემღერებოდეს რა, მოკლედ ეს არის. გაიხარე ჩემო მიზანი. ვახო, მიზანი ეგ არის და გორის ციხე. მოკლედ ეს აპლოდისმენტები თქვენ. დიდი მადლობა. ჩემო ძიფასებო, ძალიან დიდი მადლობა ვახო შენ მოსვლისთვის, ძალიან დიდი მადლობა გელას მოყვანისთვის ჩვენამდე და ლევანის მოყვანისთვის ჩვენამდე. ძალიან დიდი მადლობა პატიკოს, რომელმაც ფაქტურად ამომწურავად ისაუბრო, მაგრამ ტექნიკური მიზეზების გამო რატო მოხდა ეს ამბავი არ ვიცი ალბათ. ასე შენ ადამიანი და შეიძლება არ იჭერდეს. ხო და ყაზმე ხო აქედანა და შენამდეო ხო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რაც ყველაზე მთავარია პროდუქტი, რომელიც მართლა ნუ
ათეულში ზუსტად ვიცი რომ თავის ღირსეულ ადგილს დაიკავებს. ვახო, ბიჭიკაშვილი, სიყვარულო ძმებო, ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის. იხარეთ, იბედნიერეთ. ჩვენ აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს კიდევ. თუ ვახოსთან ერთად არა, ცალკე აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენ ბაზაში ესე გვაქვს ჩასმული, ვინ როდის უნდა მოვიყვანოთ. აი პანდემიამ ერთი წლის უკან, თორე ჩვენ მქონდა ამ თემაზე საუბარი, რომ ბასიანი ჩვენთან უნდა ყოფილიყო მოწოდების სიმაღლეზე. სამწუხარო რეალობა ის არის, რომ ვერა, მაგრამ ეხლა ნუ არის ის სამკაძე მეტის შეკრება არ შეიძლება აქ. აქედან გამომდინარე. თორე აი ხო მერე აუცილებლად. ეხლა იქნება პრემიერა, ხო, უკვე ამ სეზონში. ხო, აბა რა, მაგასო. დავა კონკრეტებ ორ ადამიანს ვიტყვი, ჩემს მეგობარს. ა მაგით გაძლიდი ახლა შეკრებას. ხო, თომას მაჩიტიძეს და ასევე ლაშო მარგველაშვილს, რომლებმაც ტექსტი დამეწერეს, ჩემი მეგობრები არიან, ჩვენ ერთად მუშაობთ კომედი ჯგუფში და სიმღერის ტექსტიც იუმორისტულ აშფანდურ რაღაცა მხიარული ამბავია და სხვადასხვა ვიდეოს გადაგებასაც ვაპირებთ და იმედია რომ ყველაფერი ძალიან კარგად იქნება და ჩვენი მაყურებელი, ჩვენი მსმენელი ერთი ორად შეიყვა არებს ამ სიმღერას და ყველას კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველა იმ ადამიანს, ვინც არიან ჩემი მეგობრები, ლევანი, გელა და ის ადამიანები, აუცილებლად მინდა მოვიკითხო კიდევ ერთი ჩვენი მეგობარი გოგიტა მშვიდობაძე, რომელიც არაჩვეულებრივად ღერეს ეს ადამიანი და დღეს რატომღაც ისე მოხდა, რომ ვერ მოხერხდა გოგიტას ჩვენამდე მოსვლა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, აი იმ გოგიტაზე მაქვს საუბარი, სხვადასხვა პანდემიის დროსო ვირუსულად გავრცელდა ვიდეო, ბატონ ჯანო კახიძის სიმღერას რომ ასრულებენ. გოგიტა, შეთობაძე ჩვენ ბიჭო. გოგიტა, შეთობაძე, კახა გრიგალაშვილი, გელათონაძე, გიგი. საზამთროს ესეთი ვიდეო გავრცელდა ვირუსულად, რომელიც აიტაცა ყველამ და მაგაცური კლასები. მიგზავნიდნენ მეგობრები, რომ აი ნახე როგორ მღერიან ადამიანები, მე უთხარი, ვიცი რომ ესე მღერიან, მაგრამ ბედნიერი ვარ, რომ ისინი ესეთები არიან. მოკლედ მადლობა ყველას. მადლობა შენ და ჩვენ. დაიხარე ჩემო ძმაო, იხარე და იბედნიერე. მაშასე ბატონებო და ქალბატონებო, პრემიერა ჩვენს ეთერში, ვახო ბიჭიკაშვილი, სიყვარულო. აი ეს ესეთი ფაქტიურად შეიძლება. გელას ბექები რო არის კიდე. გელას ბექები. დავადოთ ცოცხლა. მთელი დამსწრე საზოგადოების ბექები თქვი შეოჯახაში. თუ გამოხშავ ინმე და კარგა ყოფილა შენი საქმეებაში. აბა ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში, საოცარი არაჩვეულებრივი თუხთიხით, რომელსაც ღვინო დუდუკი ქალები თუხთუხი ქვია, ნუ პირობით სახელი რა თქმა უნდა ჩვენი არ დაიდარდოდან გამომდინარე. ეთერში იყო ლაშა რამიშვილი, მიყვარხართ სიგიჟემდე. ამას სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ყველგან, სადაც საქართველოა, სადაც გულია და ჭეშმარიტი ქართული სიტყვა, ქართული მუსიკა და ქართული ზმობა და მეგობრობა. ეთერში იყო ლაშა რამიშვილი.